ამ წუთებში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძნევანიშვილი ბაღდადში მოსახლეობას ხვდება. ბაღდადში იმყოფება ჩემი კოლეგა მირიან გორგოძე და ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. მირიან, მოგესალმები და გისმენთ. Ях გამარჯობათ, მოგესალმები, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბათუმში, ქართული ოცნების штаბთან, სადაც ბიძინა ივანიშვილი სულ რამდენიმე წუთის წინ მოვიდა. აი თქვენ შეგიძლიათ ახლა მე ოპერატორს ვთხოვ კადრში, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ბიძინა ივანიშვილი როგორ გამოვიდა ქართული ოცნების штаბიდან და მასთან ერთად მსვლელობით მიემართებიან ქართული ოცნების აქტივისტები და აგრეთვე ბაღდა ის მოსახლეობა. ჩვენთვის ცნობილია ინფორმაცია, რომ ბიძინა ივანიშვილი აქტივისტებთან ერთად და მოსახლეობასთან ერთად გამოემართება სტადიონზე და სადაც უფრო ფართო შეხვედრა გამოემართება დაახლოებით 1 საათის განმავლობაში. ჩვენ რა თქმა უნდა მიყვებით მოვლენების განვითარებას და დღის მთავარ გამოშვებაში აუცილებლად შეგატყობინებთ უფრო დეტალურად ბიძინა ივანიშვილისა და ბაღდათის მოსახლეობის შეხვედრის შესახებ დეტალებს. ჩვენ ახლა კადრში შეგიძლიათ მიადევნოთ თვალი მსვლელობას. ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნების აქტივისტებთან ერთად მიემართება ბაღდათის ცენტრალური სტადიონისაკენ, სადაც გამოემართება შეხვედრა მოსახლეობასთან. მადლობა მირიან, ეს მირიან გორგოძე იყო. შეგახსენებთ, რომ ბიძინა ივანიშვილი ბაღდათში მხარდამჭერებს ხვდება.